12 recomandacii, 6 asrulebulat, 2 tveze naklebi rcheba. Gapartvobis kontekstshi Evropuli Sabchos prezidenti ambobs rom kveqana kandidatis status miigebs, rodesats is dasrulebs saciro nabijebs. Charles Michelis ganchadebit Evrokavshiris gapartvobis tarixi 2030 tselia. Tumsa khelisuflebis oponentebs miachniat rom kartuli otsneba sabotashs ar dasrulebs da qvelapers gaaketebs imistvis rom kveqana Evrokavshiris natsulat rusettan mcidrot daakhlovdes. Kati Nadibaidze mushaobs am temaze, man moismina shepasebebi Charles Michelis ganchadebebze, gismet kati. Europa შეთანხმებულია რომ საქართველოს ადგილი არის ევროპასა და ევროპული კავშირის რიგებში ასე ხმაურებიან ოპოზიციონერი დეპუტატები შარლ მიშელის განცხადებას ამიტომ ქართულმა საზოგადოებამ უნდა გააგრძელოს სვლა მიზნისკენ და უნდა გააგრძელოს არჩევანის დაცვა განსაკუთრებით ინვითარებაში როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება აზიანებს ამ პროცესს და ხელს უშლის ამ არჩევანის რეალობად ქცევას ოპოზიციაში მაგალითად მოყავთ ის რომ საქართველო დღეს აღარ დგას უკრაინის და Dovas guerdit, dar om საქართველომ ვერ მიიღო მათთან ერთად statusi, candidati, ქვეყნის statusi, amaze პასუხისმგებლობას პოლიტიკური ოპონენტები აკისრებენ საქართველოს მთავრობას, უფრო მეტიც ოპოზიციის ნაწილი დარწმუნებულია იმაშიც, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდის ხელისუფლებაში ყოფნამდე საქართველო ევროკავშირის რიგებში ვერ აღმოჩნდება. Michelis განცხადება და მანამდე ძალიან ბევრი ევროპელი ლიდერის განცხადება ნაცვლად მოწმობს იმას, რომ ახალი გეოპოლიტიკური რეალობა შეიქმნა და ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უკრაინის თავგანწირი თავისუფლების ბრძოლაში, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველო, მოლდოვა და უკრაინა ამ სამ ქვეყანას, რომელიც ძალიან დიდი ხანია გაფართოების ახალდაობას ელოდება, გაუჩნდა ახალი შესაძლებლობა. Ჩვენ გვაქვს ძალიან მძიმე მოცემულობა. Პირველი, ჩვენ კანდიდატის სტატუსი უნდა მოგვცეს ევროკავშირმა, მაგრამ ვერ მოგვცემს თუ არ შესრულდება რეკომენდაციები ეს ერთი და მეორე, იმისთვის რომ მოხვდეთ ახალი გაფართოების ტალღაში, აუცილებელია რომ არჩევნები ჩატარდეს და არჩევნების შედეგად შეიცვალოს ხელისუფლება. Ამ განცხადებაში მნიშვნელოვანი ფრაზა იყო რომ საქართველო როცა საჭირო ნაბიჯებს გადადგამს. Ბუნებრივია ჩვენ კარგად ვხედავთ რომ ჯერ პირობები საქართველოს შესრულებული არ აქვს. Ამიტომ სავარაუდოდ ყველანი ლაპარაკობენ იმაზე, რომ პირობების შესრულება არის საკვანძო და ამიტომ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამ პირობების შესრულება ვერც მოხდება საქართველოში რუსული საოკუპაციო რეჟიმის პირობებში, ქართული ოცნების პირობებში და ყველაზე მთავარი საშინაო დავალება, რაც ქართულმა ხალხმა უნდა გააკეთოს, საქართველოში შეიცვალოს ეს რუსული საოკუპაციო რეჟიმი. საქართველოს დიდი მეგობრის შარლ მიშელის ბოლო განცხადება კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ დემოკრატიულ სამყაროში ყველა შეთანხმებულია, რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში. Ერთადერთი, ვისაც ამაში ეჩვეპარება, ვინც ამას ეწინააღმდეგება, ეს არის თავგზავნეული ქართული ოცნება. Როდესაც საქართველოს გაუჩნდეს უნიკალური შანსი, მათმა უგუნურმა პოლიტიკამ სერიოზულად შეაფერხა ჩვენი სვლა წინ და ჩვენ ვეღარ ვართ ამ წუთის მდგომარეობით უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად პირველი რიგის კანდიდატებში. Ლელო, მზად ვართ ნებისმიერი სცენარისთვის და ნებისმიერ სცენარში გავაგრძელებთ ამ გზას და ამ კურსს, რომ რაც შეიძლება მალე და სწრაფად მივიღოთ სტატუსი. Politicuri oponentebis ez ganchadebebi kartuli otsnebis liderebistvis nishnavs imas, rom opozitsia gaaketebs qvelapers imistvis, rom sakartvelo evrokavshiris tsevri ar gaxdes. Ez ganchadeba chota khnis tsin gaaketa parlamentis vitsespikerma, kartuli otsneba pasukhismgeblobas ixsnis, ambobs rom khelisupleba aketebs qvelapers sakartvelos evrointegratsiistvis da usaqvedura kidet sheizleba itkvas evrokavshirs imistvis, rom tsurvelebs alodinebs. Da, teuli celebia, candidatii statusit imqopebian Molodinis regimshi, garkveuli kveqnebi, mat shoris qvelaze didi khani Turkheti. Statusi auchileblat ikneba, rasakvirvelia, gatsilebit upro mtslavar pozitsiaze dgas sakartvelo, veravin verts ertma komisiam, saertashorisva komisiam, veranairat, veraperi, ver daadastura is rom არსებობს რაღაცა რუსეთისათვის ხელშეწყობის რაღაც მექანიზმი. Ეს არის დემაგოგია, ეს არის თავსმოყვეული საინფორმაციო შეტევა საზოგადოების ცნობიერებაზე, რომ როგორმე ხალხი დაარწმუნონ, რომ რევოლუცია არის აუცილებელი.
გაფართოება აღარ არის ოცნება, ეს განცხადება გააკეთა ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა, რომელიც ამბობს, რომ 2030 წლისთვის ევროკავშირი გაფართოებისთვის მზად უნდა იყოს.